მიყვარდა მთა ყოველთვის და ერთი დიდი ტკივილი იყო და შოკი ალბათ რამაც განსაკუთრებულად შემაყვარა მთა ეს იყო 1983 ან 4 წლის თებერვლის ბოლო პატარა ვიყავი 6-7 წლის ვიყავი ნაკიანი წელიწადი იყო და უშბაზე გარდაიცვალა დიდი ჯგუფი ზუმბაძის და დევით არხნიშვილის და სვავში მოყვა მაშინ ესენი დედაჩემის ახლობლები იყვნენ მეგობრები და მახსოვს დიდი შთაბეჭდილება შოკი ტკივილი პატარა რო ხარ და ეს გესმის და პირიქით მოხდა რომ მაშინ შემიყვარდა მთა და გადავწყვიტე რომ გავხდები რაღაცა მთაში ვივლი მთის სიყვარული რაღაცნაირად კომპენსირდა თხილამურებში და აი 2013 წელი იყო 14 როდესაც 13 წელი იყო გიორგი გოცირიძემ გოცამ და მე გადავწყვიტეთ რომ აი ეს ორივეს მუხლის პრობლემა გვაქვს და ეს ორი მუხლის პრობლემიანი კაციო შევიკრიბეთ თქვით რომ სკიტურები იქნებოდა იდეალური იმისთვის რომ თაში გველო სკიტურებით ანუ ეს არის თხილამური რომელიც ალბათ ცივილიზაციურად ერთ-ერთი ძველი სისტემა სკიტური, იმიტომ რომ ეს არის გადაადგილების საშუალება, არა მარტო სიამაონების რომელიმე კურორტზე. არამედ აი მონადირეებს ეს ეკეთათ, მოგზაურებს, გადამსვლელებს ალ ჩრდილოეთ ქვეყნებში, ძველ ჩინეთში, ნორვეგიაში თუ სხვაგან და სხვაგან, ხო? ძლევს საშუალებას ია რომ ისეთ მთებში, სადაც იმოგზაურო, სადაც არც საბაგიროებია, არც კურორტის, ასე ვთქვათ, ზონა შემოფარგლული რეზერვაცი მოკლედ კონსიუმერულ რეზერვაციებს გასცდე და რაღაცა ველურ ბუნთაში გახვით. მაგალითად თუ ასვლას უნდა 6 საათი სიტყვაზე, 5 საათი, ჩამოსვლასაც დაახლოებით 5-4 საათი უნდა, ანუ 1 საათით ნაკლები, ანუ 8 საათ ნახევრით ვთქვათ. მაგრამ თხილამურის შემთხვევაში, სკიტურის შემთხვევაში ალპინიზმი ძალიან სწრაფი და მალე მიღწევადი ხდება, იმიტომ რომ ბევრად სწრაფად ადიხარ და ჩამოდიხარ 3 საათის ნაცვლად 15-20 წუთში. თან ეს ჩამოსვლა უკვე ბედნიერება, ანუ მოპოვებული ბედნიერება. ამიტომ საუბრობ ესე აღტკინებული სკიტურზე, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ბევრ ადამიანს ბოლო დროს ეს სპორტი ძალიან შეუყვარდა საქართველოში და გამახარებს. იმიტომ რომ საქართველოს მთიანეთი იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ შენ ზაფხულშიც ჭაუხები იქნება, ეს მყინვარწვერი იქნება, სხვა ადგილი, შენ ასე ვთქვათ, ესეთი აღმასვლები გააკეთე და მერე დაეშვი. აი ყველაზე გვიან რაც მისრიალი, არა ვერტფრენით, არა რაღაც ფეხით ასულს, მერე სკიტურით თხილამურებით ეს ყოფილა მაგალითად 25 ივნისი ჭაუხებში. და ეს საოცრება, იმიტომ რომ აი ჭაუხებში არის ესეთი დიდი კულუარები, ცირკი, რასაც ალპინისტები ეძახიან, ასე ბევრ მწვერვალს შორის და იქ ნარჩუნდება თუ კაი ზამთარია, ნარჩუნდება თოვლი და მიდიხარ ყვავილებში, თავიდან შორტებში ბუნებრივია, მინდორში და მერე ნელ-ნელა გადადიხარ სხვა სეზონში, ზამთარში, სადღაც 2700-2800 მეტრიდან ზღვის დონიდან თუ ჩრდილო ფერდია, კარგი თოვლი ხვდება უცებ მინდრიდან. და უკვე მიდიხარ აქ და აიწევი ალბათ სადღაც 3500-3600-ამდე და ეს გაქვს და ეს ისეთი შეჩვევა იცის ამან თან განსაკუთრებით გაზაფხულზე, როდესაც ადრეულ ზაფხულში, როდესაც ყველაფერი ყვავის მაისში მაგალითად, როდესაც ყველაფერი გამოცოცხლებულია, შენ როდესაც აი ამ თოვლში ადიხარ, კონტრასტი იმდენად დიდია ამ თოვლისა და მერე დაშვების დროს ამ სიმწვახა ახალი თოთო მწვანისა, ხო? ეს აი გაზაფხულში სუ ახალი მწვანერო, ხო? და ეს თვალს ჭრის. ვიდრე როცა ქვემოთ ხარ, ბარში მწვანეს ესეთი ეფექტი არ აქვს. აი თოვლიდან რო ჩამოდიხარ, ძალიან დიდი ეფექტი აქვს და კონტრასტი აქვს, და